დებულება, სადაც აკრძალული ნივთია ეს და დავწოვებ მაშინ. დაურგეთ პეტამზე და გამეთიშა რუსალია მოკლეს. ჩვენ აი ზუსტად ორ წუთს ხოვთ, რომ ორ წუთში მომიტანოთ რითაც ვიგზავნოთ დოკუმენტი. თქვენი დებულება რითი საფუძველზეც აქ გეხარ და მიშლს ხელს. მომიტანეთ და ტიბა. მე ხა ამას იმიტომ გევრაკეთებ, რომ მე მინდა რომ მომავალშიც ეს იყოს ამ ქვეყანაში, რომ ნებისმიერი აკრძალვა საჭიროებს კანონის საფუძველს. ნებისმიერი აკრძალვა. ამიგძალეთ სხუდავს ყვავილის გადაადგილება. ა მეორე საგრესე იგი მეორე. ეკო ერთ უკეკო დაბრუნდი. რატომ შეიძლება? მარტივი გიყოვავს. ანუ მეორე გასაკვირდება რომ დასრულდება მე და შემიძლია შევიტანო თუ როგორ არის. ხო, მეორე საგრესე. აა ჩვენ პირველი საკითხი გადავწყვეტეთ უკვე. პირველი გადავწყვეტეთ. ხო, მე ის გვაინტერესებს ის არის ამავე დროს, რა ბიუჯეტში რაც უნდა შეიძლება რაღაცა. რა აზრი? აი, რომელი მიმართეთ უკვე სამსახურს? მიმართეთ უკვე სამსახურს, მაგრამ ჩემი გადასაწყვეტია ეგ არის. არ არის ჩემი გადასაწყვეტია. მე არ წვეტო, შედითო პრესამსახურმა. მე ვაშუაში ვარ. რატო? არა, ის გამო არ შემიშო, ვინა ამ როა შემიშო? არა, ხო, ის საფუძველზე არ შევიტანო. რატო? რატო? არ გინდა? ამაში რატომე? არა, უნდა შევიტანო. არ გინდა? არა, დამიშვი. გინდა. ნელა. აი, ნელა, ეს არის და. ვაინა. რატო მეკინააღდები? რატო მეკინააღდები? გუარტი. აა. რატო მეკინააღდები? მინა ხარ მოწინააღმდეგე? აკი, მე მოხალათე ვარ. აჩვენე, მინა ხარ მოწინააღმდეგე? მე ვარ მოხალათე. მოდი მიჯო, მოდი ხალიდა. აი, დე. აკი, მოხალათე. მოხალათე, ვენო. ოუ, მინა. მინა, მე მოხალათე. მინა. მე შევიძლია ამ შენობაში შევიდე. არა, რატო გამეკეთე ირაკლი? რატო? აა, რატოსი? სიმბოლურად მათ აბუჩა დაიგდეს აი არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც წარმოდგენილები იყვნენ და არგუმენტირებულად საუბრობდნენ და სიმბოლურად დღეს ამ ადამიანებს უნდათ რომ როგორც დასამარება ამ თვითმართველობის ოზურგეთის თემთა გაერთიანების მუნიციპალიტეტის ვენოკი მიერთმიათ ამათვის და აქაც რაღაცა არაფერს არ მოიყავს. ამ ადამიანებს საკრებულო.